სადღაც სავაჭრო ცენტრში ბიჭი შეურაცხყოფას აყენებს რაღაც დამამცირებლად ელაპარაკება და კაცი შვილი ყურადღებას არ აქცევს. გადმოვიდნენ კავკასიურ ეგრეთ წოდებულ მუსლიმანურ სამყაროში და თავჩადრიან გოგოს, აი ეხლა ბურძგლავს თანში ამას რო ვიძახი, მაგრამ რა უყო? მუსლიმანურ სამყაროში ეგრე ხდება. ბიჭმა მიაყენა მეორემ შეურაცხყოფა და გამოიყვანეს და გახიეს შუაზე. ანუ არ მიცეს. შუაზე გახევა რომ არ დაგჭირდეს, სწორედ ამიტომ რომ არ ხდება. ანუ რატოს აზრისით ვიძახი რა? ამ შეტანა ამ კანონის მიღება, რომ არ გაიყვანო შენ. შენი მეგობრის შეურაცხყოფეი და შენ კი არ გახიო შუაზე. ხოდა მოდი, ანუ რა გამოდის რომ მე კაცი ამ შემთხვევაში ხედავ რომ ვიღაცას ქალს შეურაცხყოფას აყენებს მეორე ბიჭი და მე გვერდზე გავიარო, რომ ამას პატრულს დარეკავს და გამოიძახეს. მე კაცი არა ვარ და მე არ მჭირდება პატრული იმის გულისთვის, რომ ქალს პატივი ვიცე და მადლობა გურამ თქვი მასა მოკლედ იმიტომ რომ მე კაცი ვარ და მე ძლევა ის რა არის სხვა სხვა და სხვების